გამარჯობა, თქვენ უყურებთ ყველაზე მაგარ პოლიტიკურ სატირას თაქ-შოუს ეთოქზე. ნომრიან უცხო ქვეყნის აგენტებს, სისხლიანი რეჟიმის შემოქმედებს და უსამშობლოებს, რომ ციხეში უკრეს თავი. ამ უსამშობლოთაგან ერთ-ერთმა გივია თარგამაძემ, რომელიც ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ყველაზე მეტად იმით დაგვამახსოვრდა, რომ სულის ამოხდით გვემუქრებოდა მთელს ერს, ვინც მისი ბელადის დაკრულზე არ დადიოდა. სულს ამოხდი. ნუ იტყვით და ციხეში არსებული პირობები მოეწონა. 7 გარემოაო, თავაზიანად მესაუბრებიან და არანაირი დაძაბულობა არ იგრძნობაო. ბატონო მიშას ჩმორო, ისე რომ აგაფეთქეს თანაგუნდელებმა არაფერი რომ არ გითხრეს დასაკლავი ღორივით. კი, დღევანდელი ქართული ოცნების პირობებში ციხე ისეთია, როგორიც უნდა იყოს უმაღლესი სტანდარტის საშელახსოვრების დაწესებულება. შენ მოძალადე რეჟიმის შემოქმედი, ციხეში გაუპატიურების, წამების და მკვლელობების გამправებელი და ტაშის დამკვრელი, კი ხარ ღირსი შენივე სტანდარტის ციხეში გიწევდეს ყოფნა, სადაც მეგის ქარდავა, ახალაიები და კოდუები გაგიხდიდნენ ჯოჯოხეთად ყოველ დღეს. ეგ იქნებოდა შენთვის თანაზომიერი სასჯელი. სიმშვიდე რომ დაგვხვდა ციხეში, დაძაბულობა რომ არ იგრძნობა და განწირული კივილი არ გესმის ნაწამები პატიმრების, არ გცემენ და არ გაუპატიურებენ. ეგ ქართული ოცნების მონაპოვარია, შენი მთავრობა რომ მოაშორეს ქვეყანას ზუსტად იმის შედეგია. ამიტომ მადლობა იხადე ყოველდღიურად, რომ მიშას ციხეში არ მოგიწია შესვლა. თორემ მე სულის ამოხდით ხალხს რომ ემუქრებოდი, როგორ ამოგაძრობდნენ სულს შენივე რეჟიმის რეიპისტები. ნახავდი სახელოვნად. თქვენ რომ დევიანტი მოღალატეები არ იყოთ, მადლობას უნდა იხდიდეთ ყოველ დღე, რომ ქართული ოცნებაა ხელისუფლებაში. მაგრამ ჩვეულება რჯულზე უმტკიცესიაო და თქვენი ჩვეულება ქვეყნის ღალატი, ძალადობა და ჩაგვრაა. ამიტომ იქნებით მუდამ მარგინალიზებული უმცირესობა. რუსეთის დადასტურებულმა აგენტმა ელენე ლიაკა-ხოშტარიამ შიმშილობა გამოაცხადა. არ იკითხავთ რა მოთხოვნით? ოპოზიციამ უარი თქვას თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობაზეო. ცირკი აბარა არის. ოპოზიციონერი ოპოზიციას უყენებს მოთხოვნებს და მათ წინააღმდეგ იწყებს შიმშილობას. ამ უნიკალური აქტიდან სულ რაღაც 2 დღეში ლიაკა-ხოშტარიამ შიმშილობა შეწყვიტა. ცირკი ათქვა აბარა არის. არადა ოპოზიციური სპექტრიდან მისი მოთხოვნა მხოლოდ თავისმა პარტიამ, ნაცებმა და ლეიბორისტებმა დააკმაყოფილეს. ლელო, გახარია და გირჩი კვლავ აპირებენ, რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. მაგრამ რეაქნას რუბლებით ნაკვებმა ლიაკა-ხოშტარიამ მოუნდა ჩარტყმა, ვერ გაუკაჩა 2 დღეზე მეტი მშრალად და ზაკუსკის გარეშე ყოფნას და დაასრულა ეს მასშტაბური შიმშილობა. მე მოვითხოვ, გინესის რეკორდის კომისია დაინტერესდეს ამ გრანდიოზული შიმშილობის აქტით. ეჭვი მაქვს ეს ყველაზე ხანმოკლე მომაკვდინებელი შიმშილობა, რაც კი ოპოზიციონერ ლიდერს ოდესმე გამოუცხადებია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. საგამოძიებო კომისიაზე ქვეყნიდან გაქცეული მაზაკვალი გიორგი გახარია გერმანიიდან ჩაერთო და 1000 სისულელე იბლუყუნა. თავარი განსახილველი თემა რასაკვირველია იყო ჩორჩანაში ჩადგმული საგუშაგო. რის შედეგადაც რუსეთმა მილიონი კვადრატული მეტრის ტერიტორიის ბორდერიზაცია მოახდინა. გახარიამ რა თქმა უნდა თავი ვერაფრით იმართლა. პირიქით, ურთიერთგამომრიცხავი ამბები მოყვა. წინა კომისიაზე თქვა სრულად ვაკონტროლებდით ტერიტორიასო. ჩორჩანას ისტორია იყო შემდეგნაირად, ეს ტერიტორია ყოველთვის იყო საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის მხარეს. დღეს თქვა ისედაც ვერ ვაკონტროლებდით მაგ ტერიტორიასო. ამ ტერიტორიაზე კონტროლი, ეფექტური კონტროლი საქართველოს არ ჰქონდა. მოკლედ, ჯერ ნაცების პრემიერობიდან გაქცეული მოღალატე, ახლა კი დაკავების შიშით ქვეყნიდან გაქცეული გახარია, თავის სიმწრით ნაშენები მაჩოისტური, თვალის მოპაჭუნე ლიდერის ცრუ იმიჯი საკუთარი ხელით ისე გაანადგურა, დამატებითი დახმარება არ დასჭიროებია. ასეთია ყველა მოღალატის და აგენტის ბედი. საბოლოოდ ყველანი გაიშიფრებით და ჩვენი საზოგადოება საკადრის ადგილს მიგიჩენთ. დღეს ამით გემშვიდობებით. შევხვდებით შემდეგ კვირას კლავ ეთოქზე.